მეგობრებო, ჩვენ მივდივართ ხიდებთან. ვაზიანში, ზვარეში ვართ. წავედით. მოვდივართ და მოვედით უკვე. წამოდით ბავშვებო, აგე სანდრო და ანდრია. აგე წავალთ. აგე მივდივართ ჩვენ, რომ დავიმასაკნათ. მი ჩავდივართ ამ ბოგირხელეში. ყარაგაულის მუნიციპალიტეტი. აგე ჩამოვედით, ამოვედით აქ, როგორც იქნა. ხო და აქ უნდა ავიდეთ და ჩამოვსრიალდეთ. და 10,000 ფოლოვერზე ავალთ და ჩამოვსრიალდებით. წავედით. ავედივარ მეგობრებო. მაგრამ ავდივართ, აგე ჩემი ძმაკაცი. ავედით. ერთი წუთით ვერ ავდივარ ჯერ. ვერ ავდივარ საკმაოდ მე. არ შემილია მე. კაი, ასე ავალ. მე ასე ავალ. მე ასე ავალ. ვა! ბოდიშით მეგობრებო. სიტყვა ვერ შევასწრე ჩვენი ლამი! სად მოვიდა? სად ამოვედით მეგობრებო? აი. და აქედან უნდა ჩამოვიდე, ამოვიდეთ, მი ჩამოვსრიალდეთ და მაგარი იქნება. ჩემი ძმაკაცი ნეებს აკეთებს, გაიჩენა. მეორე ძლის ამოდის, მე ადვილად ამოვედი. ერთიარხული გზები ავირჩიეთ რა. აგე ქვა დაგორდა. ქვა დაგორდა და ახლა ეს ჩადის სანდრო გოგნაძე. სანდრო ჩასრიალდი. ჩასრიალდი. სრიალდება ჩვენი ძმაკაცი 10,000 ფოლოვერზე. ვერ სრულია ვერაფერი. ვა! მე პროსტა ამოვედი, მაყურებელი ვარ. აქ სავაშიშო გავადი, ხო? ეს აგერ არის, რო ჩემ ებერტყვება ახაძის. ამხელა ქვას გადავაგდებთ მეგობრებო და ამას გავარტყავ. ამას გავარტყავ. მეგობრებო, ისეთი მიზანი მაქვს, ამას ერთ წუთში მიზანში დავასვავ. პროსტა ძალიან არ ვისვრი, რომ პროსტა ჩაიგროვს, ეგ ტრუსიკი გითანშა. ვაიმე დედა. აგერ არხი გადის ერთი ორი თვის წინ ვიყავით აქ. ხო და იგერ უნდა მივიდეთ ახლა, აი იგერ. უნდა ავიდეთ, უნდა გავძრომიალდეთ და წავალთ ცოტა ხანში სახლში. მერე განახებთ ჩემ სახლს, ყველაფერს და 100 ფოლოვერზე ავიდეს. ხო და აგე ჩემი ძმაკაცი რეებს აკეთებს. ნოლი გამომწერი მყავს. 50.